აუცილებლად შესაბამისად მე მინდა გითხრათ რომ ეს საკითხი რომ დაგადაგდეს ივანიშვილის მილიარდები საზოგადოების ბანკებში არ არის ემოციურ ფონზე ეს დასაბუთებულია იურიდიულად ეს ფული არის კრიმინალური გზით ნაშოვნი ველური კაპიტალიზმის დროს რუსეთში ეს ფული ნაშოვნია ანგოლელი ხალხის სისხლით სადაც 870 მილიონი დოლარიც იარაღი გაყიდა ივანიშვილმა არკადი გაიდამაკთან ერთად და საფრანგეთის ყოფილ პრეზიდენტ ფრანს მიტერანის ვაჟთან ერთად გაიდამაკი და მიტერანის ვაჟი იჯდნენ ციხეში ამის გამო ეს აქ ზის იმასავით რა ქვია ამის გარდა ეს ფული დაგროვილია მაინც და მაინც მემაჩქარებ და არ მაძლევს საშუალებას საუბრის და ესე არ გამოვა ამიტომ რამდენიმე წუთი მომეცით ეს ფული დაგროვილია ქართველი ხალხის ზარცვით ეს ფული დაგროვილია საყდრისი რო ააფეთქა და იქრო 1 მილიარდი დოლარის ოქროს დაეუფლა ივანიშვილი იქიდან ეს ფული დაგროვილია მამაცაშვილი ივანიშვილის დაიდაშვილი რო აზის ბაქო ბათუმის გადაზიდვებს ნავთობ გადაზიდვებს და სატრანსპორტო გადაზიდვებს და მილიარდებს რო ქაფავს აი იქიდან არის დაგროვილი ეს ფული დაგროვილია ლარის ხელოვნური გაუფასურების გზით როდესაც აი ეს უზარმაზარი განსხვავება რაც გაუფასურებას მოყვა მოიხსნა და ივანიშვილის ბანკმა 1700%-იანი მოგებით დაამთავრა წელი ამ შეერ ქვეყანაში აი ეს ფული ამ გზით არის დაგროვილი და ამიტომ ეს არ არის პოლიტიკური მოთხოვნა ეს იურიდიული მოთხოვნაა ეს თანხები დროზე უნდა დაგადაღდეს რათა მერე უფრო იოლად დაუბრუნდეს საქართველოს ბიუჯეტს და ქართველ ხალხს და ჩვენს ხალხს რომელიც ასე მოატყუა ასე გაამწ